Tilam shidovis chemo megobrebo, taros arxis tumrebo, taros arxis gamomtserebo. Chven vimqopebit taros arxze mida tkven da tkventvis gaishleba ais mshvenieri taro. Ais mshvenieri taro tavis mshvenieri informatsiit. Ai ese. Darchit videos bolomde miquret misminet, sheliba iset informatsia gazhgerdes tkventan mimartebashi, romelits sertot radikalurat shetsulis tkvens tskhovrebas. Taro sheudzlia daprogrammeba adamianis, rogorc pozitiurat, aseve negativurat, rogorc xvtebit, me upro pozitiuri mimartulebit mimqavs, rogorc saubari, aseve taros gazhlebits. Холод позитиви, холод позитиви. Ჩვენი თითეული გაშლა, ეს არის არა მარტო ტაროს გაშლა, ეს არის ფსიქოლოგიური საუბრებიც. Მე ვცდილობ რომ თქვენ დაგაყენოთ ხასიათზე, გაგაღიმოთ, რაღაც პოზიტივი შემოვიტანოთ თქვენს ცხოვრებაში. Აი ეს არის ჩემი მიზანი. თქვენ რომ გიხარიათ, მეც მიხარია. Თქვენ რომ პოზიტიურად ხართ, მეც პოზიტიურად ვარ. Ასე რომ შემოკარგებო, იყავით პოზიტიურები, იმიტომ რომ პოზიტივი არის გადამდები. Pozitivi, სიყვარული, ეს არის გადამდები. Ნახოთ. Დაი გადავდოთ ერთმანეთს პოზიტივი და სიყვარული. Როგორი დღეები გელოდებათ? Ნახოთ აბა, შევეკითხოთ ტაროს, როგორი დღეები გელოდებათ თქვენ? Შემოკარგებო, რას ელოდებით და როგორი სიტუაციები შემოდის თქვენ ცხოვრებაში უახლოეს დღეებში? Აი მაგალითად Gătet teli tve avigot. Uaqloisi dgheebia. Nu, printsipshi 30 dghe zalyan strafat gadis dro, kho? Da metakhvebit albat zalyan strafat. Vnakhot aba 30 dghe, pirveli 10 dghe. Vnakhot uaqloisi 10 dghe, rogor khedavs uaqlois 10 dghes tkventan mimartebashi. Ai ak chans eseti situatsia. Es aris tskhrianis tasebi. Kmaqopileba chans ragatsa mimartulebit. Tkveni ჩანაფიქრი, რომლის განხორციელებაც გინდათ, სავარაუდოდ მიაღწევთ და ძალიან კარგი, ძალიან დამაკმაყოფილებელი პასუხი იქნება თქვენთვის. Თქვენი ჩანაფიქრის ბოლოს, როცა ამას მიაღწევთ, აი ბოლოს იქნება თქვენი კმაყოფილება. Აი როგორც აი აქ ჩანს ადამიანი, კმაყოფილია, ხო? Ემოციური სისავსე ჩანს. Აი ესე. Ეს ერთი. Კი ბატონო. Ეხლა ამოვიღოთ კიდევ კიდევ რას ხედავს? Აბა პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე, მესამე 10 დღე და გამოვიდა ერთი თვეც. პირველი 10 დღე ვნახოთ, აბა პირველ 10 დღეში კიდევ რას ხედავთ? Რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რაც ჩვენ არ ვიცით და ამ დროს ტარო იცის უკვე, ხო? ტარო ქეცნობიერად მუშაობს. Აბა ვნახოთ. ამას შეხედეთ. Ტუზის მონეტები. Tuzis monetebi amovida, ეს არის უმაღლესი არკანი უკვე ტაროში. Amaze მაღალი არკანი აღარ არსებობს უკვე ტუზებია. Tuzis მასტებში amovida tuzis monetebi. Ესე იგი ნახეთ, ვისაც აქვს ჩაფიქრებული რაღაცა ბიზნესი, კარიერა, რაღაც ნაბიჯების შედგმა უნდა, რაღაც ფინანსური, კარიერული რაღაც ნაბიჯების გადადგმა უნდა, აი ეს არის ზუსტად აი ეს პასუხი. Თქვენი მატერიალური კმაყოფილება, თქვენი მიღებული რაღაც ფინანსური რაღაც სარგებელი თუ რაც არის და აი ეს პირდაპირ პასუხია აი ამ შეკითხვაზე. Მონეტების ტუზია, რა თქმა უნდა გამარჯვება. Და არა მარტო გამარჯვება ფინანსური მიმართულებით, არამედ რაღაც ახალი გზებიც გამოჩნდება. Აი ეს გამარჯვება გამოაჩენს კიდევ სხვა გზებსაც და ის გზებიც დაემატება, ასე ვთქვათ, ფინანსური არხები. Ფინანსური არხები გაიხსნება სხვადასხვა მიმართულებით. Ეს უკვე ძალიან კარგია. Მოდით ნახოთ ახლა როგორ ვხედავთ ჩვენ მომდევნო 10 დღეს. Მოდით შევურიოთ ეს არგანები ამას. Შევურიოთ როგორ ვხედავთ მეორე 10 დღეს. Აბა ნახოთ. Თვის მეორე 10 დღე, ანუ შუა დეკადა, ხო? Აბა შევხედოთ მეორე 10 დღე. Ეს არის კვერცხების მეფე. Ნახეთ, აქ ჩანს უკვე დიდი სურვილი და რაღაც პედესტალზე ადიხარ თითქოს, რაღაცა სიმაღლეებზე ადიხარ. ესეც პირველი 10 დღის გაგრძელებაა. აქაც ჩანს დიდი კმაყოფილება, უფრო გაძლიერება, რაღაც მიზანდასახულობა, მეფეა. კვერცხების მეფეა. Როგორც მეფე, ისე იგრძნობთ თავს, ნუ რაღაცა სიტუაციაში.
საკუთარ თავში დარწმუნებული ხართ და იცით ცოდნა თან მაგიურიც ხართ, იცით რაღაც ქარიზმა, თითქოს მესამე თვალიც რაღაც ისე გამვითარებული ინტუიცია, რაღაცა ესეთი ჩანს. Გრძნობები, მგრძნობიარე ადამიანია, საკმაოდ მგრძნობიარე ადამიანია, მაგრამ ძლიერი ცეცხლის ნიშანი ნახეთ, ტემპერამენტიანი, სიყვარულის წყურია და იქნება კიდევაც სიყვარული. Пират ურთიერთობაში გამართლება საუბარი მაქვს მომდევნო თვის, აი ახლა მიმდინარე თვის, შუა დეკადა 10 დღე. Пират ურთიერთობაშიც ჩანს გამართლება. Აი ესე. Აბა ვნახოთ კიდევ მეორე არკანს რას გვეტყვის მეორე არკანით ინფორმაცია. Აბა ვნახოთ ერთი ინფორმაცია მეორე არკანით. Ხედოთ. Ფორტუნა. Ფორტუნა. ფორტუნა გწყალობთ ხალხო უმაღლეს დონეზე. Სათქვენოდ ტრიალებს ბედის ბორბალი. Ამას შეხედეთ. Აი ეს არის თვის შუა დეკადა. Დასაწყისი უკვე გახსოვთ, როგორც ვთქვით, კმაყოფილება ჩანს, გამარჯვება ჩანს, ჩანაფიქრის მიღწევა, ფინანსური კეთილდღეობა და ეს არის მისი გაგრძელება. Მაგრამ აქ დამატება კიდევ რომ ემოციური, რომანტიული, სიყვარულის სფეროში გამარჯვებული, პარტნიორთან სიყვარულის და ურთიერთობის აწყობა, ბედის ბორბალი. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენი ბედი გამოჩნდეს აგვისტოს, აგვისტოს კერად, აი ამ მიმდინარე თვის შუა რიცხვებში, მიმდინარე თვის შუა რიცხვებში, შუა დეკადაში. Ესე, ეხლა ვნახოთ ჩვენ ბოლო 10 დღე, ესე იგი მიმდინარე თვის ბოლო 10 დღე. ვნახოთ რა ხდება, როგორ ხედავს, როგორ მაინტერესებს. Ეხლა ეს ძალიან კარგად ვითარდება მიმდინარე თვეში ეს ყველაფერი, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე კარიერული თვალსაზრისით. Და ვნახოთ ახლა ბოლო 10 დღე როგორი ჩანს, გაინტერესებთ ხო? აბა ვნახოთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრაცია, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან გადამწყვეტია. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, დასტისკენ. აი ესე, როგორც გინდათ რომ იყოს, აი დაუშვათ ბოლო 10 დღე. Პირველი 2-10 დღე უკვე ვიცით რომ ასეთი იქნება. ვნახოთ ბოლო 10 დღე, შევხედოთ, ვიღებ შუიდან. შევხედოთ. Ak chans. Ai. Ar vici. Moglet. Amovida, es aris 19 arkani, ai sus ruandelma damiara. Es aris 19 arkani mze. Es ari qvelaze bednieri arkani, qvelaze bednieri informatsiit taroshi. Ai qvela mimartulebit ro gagimartlebt. Ai როგორც ფონზია ხო, აი ნახეთ როგორი მშვიდობიანი წვანე ფერის არის სიყვარულის ფერი ხო, მშვიდობიანობის დაწყნა, ჰარმონიზირების პეპლებიც როგორ ხეალობენ. ჩემო კარგებო, აი ასეთი იქნება მიმდინარე თვე. Სული სიმშვიდე, სული სიწნარე, გამარჯვება რომანტიკულ ურთიერთობაში, ჰარმონიზირება და ბედნიერება მატერიალური კეთილდღეობით, არ ვიცი მიზნების მიღწევა და ეს კიდევ ვითარდება და ვითარდება მერე. Ამას იქნება ძალიან კარგი განვითარება. Მოდით, მე ძალიან მაინტერესებს, აი უკვე უნდა გავრისკო ახლა. უნდა გავრისკო რაღაც აი ლატარიის პრინციპით. Ამხელა ბედნიერების ფონზე. რაღაცა გამაფრთხილებელი არკანი უნდა იყოს რაღაც. Აბა ვნახოთ. გამაფრთხილებელი არკანი რომ თქვენ შეინარჩუნოთ აი ამ ბედნიერებაში იყოთ ხო? ხო გინდათ? Ხო გინდათ, ამისათვის უნდა გასაღებიც უნდა გქონდეთ თქვენ ხელთ, როგორ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთ ტაროს. გამაფრთხილებელი წყალქვეშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ თქვენ იყოთ დიდხანს, დიდხანს ამ ბედნიერებაში. ვნახოთ. ესე. ეს იყოს აქ. აი ესე, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, ისევ ჩაუთქვით რამე, აი თქვენი განწყობა გამოუშვით აქეთ, აი ტაროსკენ. ბავნახოთ შუიდან ვიღებ.
ეს ამოვიდა ფიქრები. Ფიქრები ამოვიდა და ოცნება. Ესე იგი ნახეთ რა გამაფრთხილებელი ამოვიდა. Ოცნებაში არ წახვიდეთ. Ნაბიჯები გადადგით მიზან დასახულად, მიზანი მიმართულად, რომ თქვენი თავის რწმენა უნდა ქონდეთ, რომ ეს თქვენ შეგიძლიათ. Სხვამ თუ შეძლო, ეს თქვენ შეგიძლიათ. Ილუზიები არ გვინდა. Ილუზიები არ გინდათ. Იმისათვის რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს, ამისათვის საჭიროა საღად აზროვნება, რეალურად აზროვნება. Რეალურად აზროვნება. Არ არის გამორიცხული რომ ხელის შემშლელი ფაქტორი იყოს, მე ამას ვამბობ, რაც შეიძლება მოხდეს. Ეს აუცილებელი არ არის რომ ესე იყოს. Უბრალოდ ამ ხელა ბედნიერების ფონზე, ესე იგი რაც თავიდან ბოლომდე ამოვიდა, გადავწყვიტე რომ რაღაც ამომეღო დამატებითი არკანები, როგორც გამაფრთხილებელი, იმიტომ რომ როგორც წესი, დიდი ბედნიერების პარალელურად წალქვეშა დინებებიც არის ხოლმე. Ai roitul patare eșmacunebi igvițepen. Da, eșmacunebi romar gazliertren, amitom tkunda e hot captchile bul, tkunam informații tiknebit captchile bul, anu șei arahe bul, gana tsudik iarahe se claiseti informația romamovita. Geunibat ta rom, ocnebași arim cope bodet, rom iact iurot, rom sagutare tavițel tsmena condet, da, agretve, aris amovita ac, mlebis mepem, esaris. Შეიძლება მამაკაციდან მოდიოდეს აი ეს რაღაცა წინააღმდეგობა. Ან შეიძლება მამაკაციდან წამოსული რაღაცა შექმნილი სიტუაცია. შეგეწინააღმდეგოთ, მაგრამ ეს თქვენ რომ გეცოდინებათ, უკვე თქვენ დაუდგებით შესაბამისად გესმით, მას მოუჭრით გზებს და არ შემოუშვებთ თქვენს სივრცეში და განაგრძობთ აი ამ ბედნიერების გზით სვლელობას. Და თქვენი გეგმის შესრულებას მიხვდით ხომ? Აბა ვნახოთ ერთი აკაც დავსვავეთ ერთ ორ შეკითხვას ამ მამაკაცის თუ აი ამ რაღაცა სიტუაციის უარყოფითი ნეგატიური სიტუაციის უკან დახევა რამდენად არის პერსპექტივაში. Ისევ და ისევ მამაკაციდან ამოდის. Იცით რა? Ara, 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 ugațravat, ugațravat, când a hubebit amas, zalian, zalian cargat, șeți în arm de gebit, da, uganat, da, ihev, sunt șeni vrat cargat. Ai, nahet, ehlavi agihsnit. Mama cați romlis ganat modis sushi, dați în arm de goba, e șeile bari, os mama cați, an șeile bari, o situație romeliț, geți în arm de gebat. Ან მეორე ვარიანტი რომ იყოს მამაკაცი რომელიც გეწინააღმდეგებათ. Ხო გესმით? Ესე იგი ორი მიმართულებით შეიძლება განვიხილოთ ეს. Ხმლების მეფეა. Ხმლების მეფე რომელიც არის ნუ რაღაცა გააგრესიულებული ტიპი, ცივი, რაღაც უკარება და შეიძლება მან შეგეშალოთ ხელი. Მაგრამ თუ მეორე ვარიანტით განვიხილავთ, მაშინ ეს არის სიტუაცია, რომელიც უბრალოდ გეწინააღმდეგებათ აი ამ ბედნიერების გზაზე. Შემდეგ ნახეთ, შემდეგ გამოჩნდით უკვე თქვენ. Ეს გაშლა თავიდან ბოლომდე არის უფრო ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ ქალბატონები ამოდიან ძირითადად. ნახეთ, თქვენ ეწინააღმდეგებით აი ამ სიტუაციას, ან მამაკაცს და უკან იხევს. Საიდან ხვდები ახლა ამას, რომ იხევს, ნახეთ, აი ჩანხართ ქალბატონი როგორ გაძლიერებული. Აჩმორებთ ამ სიტუაციას, უძლური ხდება ეს სიტუაცია. Საიდან მომივიდა ეს სიტყვა აჩმორებთ? Მოკლედ, სიტუაცია უძლური ხდება თქვენთან მიმართებაში, სუსტდება და თქვენ ძლიერდები და თვითონ არკანსაც ესე ქვია, ძალა. თქვენ იმარჯვებთ თქვენი გონიერებით, თქვენი დიპლომატიურობით და ალბათ აი ამ ინფორმაციითაც ხართ გაძლიერებული. Როცა ინფორმაცია იცი, როცა იცი რაც შეიძლება მოხდეს, თქვენ უკვე ხართ შეიარაღებული და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. წინასწარ გეცოდინებათ უკვე რამ შეიძლება შეგიშალოთ ხელი, ვინ შეიძლება შეგიშალოთ ხელი და ამ დროს თქვენ დახვდებით აი ესე ფხიძლად. ხო გესმით? Და არა მძინარეთ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო შემოკარგებო, ესე იგი განვიხილეთ მიმდინარე თვის სიტუაციები, მოსაოდნელი სიტუაციები, მოსაოდნელი მოვლენები და აქტივობები, აგრეთვე წყალქვეშა დინებები
და მოგეწოდათ ტაროსაგან აი ამ შვენიერი ტაროსაგან მოგეწოდათ ესეთი ინფორმაცია, გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ თქვენ იმყოფებოდეთ სტაბილურად ბედნიერი, ბედნიერ სიტუაციაში. Აი ეს ორი არკანი და იყოს გზამკვლევი თქვენთვისაც და ჩემთვისაც. უარს არ ვამბობ ნამდვილად, მეც მინდა ჩვენთვის იყოს გზამკვლევი აი ეს პროგრამა მიმდინარე თვეში. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიკავშირდეთ 599-77-343, მიიღეთ ასეთი პროგრამები, გაძლიერდით და იყავით შეიარაღებული. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააცკაფეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Აი ასე შემოკარგებო, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკე და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ახლა კი გავიქეცი, მელოდება შემკითხველი ეკატერინე, პერსონალურად უნდა გავშალოთ ტარო. მომავალ შეხვედრამდე.